მოგესალმებით ჩემო საყვარელო გამომწერებო, მე და სანდრო მოგესალმებით, რა თქმა უნდა, და ეხლა უნდა გაგაცნოთ ძალიან მაგარი მაღაზია ამბარი, რომელიც არის უბნებში მონაპოვარი და აი ჩათვალეთ, რომ უბანში, აი აწერია კიდევაც, რომ არის უბანში მოლი. და რატო არის ეხლა ეს ამბარი, მე თქვენ გაგაცნობთ ამას, მე დავდე Wash and Clean-ის რეკლამა და ძალიან ბევრი მომხმარებელი, ძალიან ბევრი ჩემი გამომწერი მიწერდა, რომ რომელ მაღაზიაშია, სად არის ეს ამბარი. ეხლა ვიმყოფებით პლეხანოვზე, აღმაშენებელზე და ნახეთ სად არის ეს ამბარი. აი დანიური სახლი რო იყო, თამარ მეფის ხიდი აგერ ჩემო ბატონო და აი აგერ ეს უზარმაზარი მაღაზია გაიხსნა თქვენთვის და რაც ყველაზე აღსანიშნავია, რომ ეს მაღაზია არის თითქმის კი არა, ყველა თბილისში, ყველა უბანში და საქართველოს მასშტაბით ყველგან. ნახეთ, გავაღე თუ არა? გავაღე თუ არა, კარი ჩემი უსაყვარლესი Wash and Clean-ი, ნახეთ რა, რომელიც აი მართლა უკონკურენტოა ხალხო, ნებისმიერ ბრიტანულ, გერმანულ, საქართველოში შემოსულ თურქულ სარეცხის საშუალებებს უწევს ძალიან მაგარ კონკურენციას და ჩემი უსაყვარლესი გრასის, ნახეთ, გრასის, აი ყველაფერი ჩაგიწყიდებული, ეხლა ძალიან კარგ ფასშია, სააქციო ფასშია და მოასწარით და ამბარში აუცილებლად მიდით, იმიტომ რომ აი ყველგან არის გახსნილი და ეხლა მინდა გაჩვენოთ რატოა ეს მაღაზია მაგარი. აქვს სააქციო სტენდები, ნახეთ. აი, ნახეთ, ფასები ნახეთ როგორი აქვს. აი, სააქციო სტენდები ნახეთ. ზეთი, აი ყველაფერზე, აი რო შეხვალ მაღაზიაში არის სააქციო სტენდები, ნახეთ კარაქებზე როგორი ფასები აქვს. აი, ნახეთ კარაქებზე როგორი ფასები აქვს. აუცილებლად მოგეწოდებათ, მაღაზიაში არის აბსოლუტურად ყველაფერი აი ნახეთ. არა მარტო ქიმიური საშუალებები, არამედ აი ნებისმიერი თმის სამაგრი რომ მოგინდეთ და ბავშვის სათამაშო, აი ისიც კი არის მაღაზიაში. ეხლა მოდის სექტემბერი და აბსოლუტურად რვეულები, აი მთელი უზარმაზარი სტენდია, ეხლა მინდა უცებ გაჩვენოთ ესეც. ტკბილეულზე აღარაფერს ვლაპარაკობ, აი ნახეთ და ამბარი წარმოიდგინეთ, საბურთალოზე ვაკეში, საბურთალოზე 9 არის ხალხო, ვაკეში 2-ია გახსნილი, აი რომ მიწერთ ხოლმე საბურთალოელები და ვაკელები, რომ აუ ის მაღაზია ძალიან შორს არის, ეს როგორ მივიდეთ, აი ამბარი არის აბსოლუტურად ყველგან და ფასებიც ძალიან მოგეწოდებათ. ეხა გადავინაცვლოთ დიასახლისებისთვის და რა თქმა უნდა, ჩემთვის უსაყვარლეს ქიმიის განყოფილებაში და აი ძალიან მაგარი პროდუქცია უნდა გაგაცნოთ ხალხო გადასარევ ფასად. აი ეს საშუალება არასდროს ნახეთ. ეს არის გრასის, ჩემი უსაყვარლესი გრასის, რომელიც მაქვს 100 ჯერ დატესტილი ჭურჭლის ჟელე ველი, ნახეთ ორ არომატშია წარმოდგენილი და არის 3 და 700 თუ არ ვცდები. არის 2.5 ლიტრი და 27000 თეფშს რეცხავს. წარმოიდგინეთ, 14 ლარამდე ღირს, მაგრამ აი ანტიალერგიული ხელებზე არაფერი არ დაგაყრით და ძალიან ჯანმრთელობისთვის პრობლემას არ შეგიქმნით. აი ისეთია და აუცილებლად რომ მოხვალთ, აუცილებლად. ჩემი უსაყვარლესი ხალხო და კიდევ გავამახვილებ ყურადღებას Wash and Clean-ი, რომელიც არის ძალიან გაზრდილი, ყოველთვის ძალიან კარგი იყო, მაგრამ არის ქართულ-გერმანული, არის ანტიალერგიული, არის ძალიან სქელი და ამაზე მე ძალიან ბევრ ვიდეოს ჩაგიწერთ კიდე და აუცილებლად რო შემოხვალთ ამბარში აიღეთ, აუცილებლად ფერებში აიღეთ, არომატები აქვს უსასწაულესი, ეს არის თეთრი რეცხვა, შავი რეცხვა, აი ეს მთლიანად ნახეთ რამხელა სტენდია. აი რატომ უნდა მოხვიდეთ ამბარში, შეხედეთ, აი აქედან რო დაიწყება გრასის ცხიმები, აბაზანა, ვანატუალეტი, სამზარეულო, აი ყველაფერი არის ნახეთ ჩაკიწკიწებული და აი ამ პროდუქციას ხალხო, აი ყოველთვის იცით თქვენ, მე უწერ ყოველთვის 10-დან 10 და აი სასწაული რაღაცეებია გამოსული, ნახეთ, აი შეხედეთ სხვადასხვა არომატებით და აი ეს უკვე არის მთლიანად სტენდი მანქანის მოვლა და არის აი უკონკურენტო. ფასები აქ გადასარევი სააქციო ფასია და იჩქარეთ და მოასწარით შეძენა, იმიტომ რომ სააქციო ფასია და ნახეთ აი როგორი. ეს არის სიახლე, პროფესიული ხაზია, აი სასტუმროები, ვისაც დიდი სასტუმროები გაქვთ, აი ეს შავ ფერში რაც არის, უნიტაზები, აბაზანები, აი აკრიალებს და ნახეთ, აი ეს მთელი ხაზია წარმოდგენილი გრასის და აუცილებლად უნდა გააყოლოთ ხელს. აი ეს კიდე ჩემი საყვარელი მაიმუსის, აი უმაგრესი შამპუნები ეს არის საოჯახო ხაზი, ნახეთ რა მხელაა, უზარმაზარია, ლიტრიანია, ფასია გადასარევი და ეხლა სააქციო ფასი აქვს, არის ესევე პატარებში და აუცილებლად და ასევე კონდიციონერები, თმის ნიღაბი, აქ გადასარევი, აი აჩერებს თმის სვენას, ვინც ფენით ისწორებს თმებს, აი მოკლედ ძალიან მაგარია და ჩემი დიდი რეკომენდაცია ამას, ამ შამპუნებსაც. ესე იგი, აი ესეც სიახლეა, მშრალი შამპუნი ჯოლი და ფასი აქვს აი გასაოცარი და ძალიან მაგარია. აი ეს ცოტას ოდნავ შეიზელთ და ფენით გაიშორებთ და გაქვთ როგორი ეფექტი, რომ თავი დაბანილია. ასე რომ აი ეს ჯოლის ხაზიც აი აუცილებლად გააყოლეთ ხელს და ეხლა მინდა წარმოგიდგინოთ გრასის მილანა ხალხო, ხელს უნდა გააყოლოთ, იმიტომ რომ ლიტრიანში აი 104 და 99 და სარეცხის თხევადი საშუალება 4 და 99 ლარად ვერსად ვერ იყიდით. აი პირდაპირ გეუბნებით და აი ეს ხაზი არის საოცრება, განსაკუთრებით ვისაც პატარა ბავშვები ყავთ, აუცილებლად შეიძინეთ აი ეს მილანას უსასწაულესი ბავშვებისთვის საოჯახო, რა თქმა უნდა, მაგრამ ბავშვებისთვის ხელის საპონი. აი მოკლედ ეს მინდოდა ჩემო, კიდე მინდა ერთი კბილის გრასის კრისპი და იუნიკი. ეს არის კბილის პასტების ხაზი, რომელიც აი მთლიანად აჯანსაღებს პირის ღრუს და განსაკუთრებით აი ეს საოჯახო ხაზი, რომელიც აი ყოველთვის წავიღებ ამას, აი არის სხვადასხვა არომატებით, ნახეთ როგორია, არის საკმაოდ დიდი და სამი თვე ეყოფა ერთ დიდ ოჯახს და ღირს 9 და 99 ლარი და აი ამასაც კბილის პასტებსაც ჩემგან გრას ძალიან დიდი მადლობა აი ესეთი შემოთავაზებისთვის. მოკლედ, აი ეს მინდოდა მეჩვენებინა, აი რომ მოხვალთ ამ მაღაზიაში, მინდა ეს გაცნობითი ხასიათის მაღაზიაა და აუცილებლად უნდა მოხვიდეთ, არის ყოველდღიური აქციები, ყოველდღიური გასაოცარი აქციები და რა თქმა უნდა, ჩემი უსაყვარლესი გრასის და Wash and Clean-ის მთელი სტენდები. აი ეს მინდოდა რომ მეჩვენებინა, ძალიან მიყვარხართ.